ევროპელი ფერმერები შავი ზღვის მარცვლეულის შეთანხმების შედეგებს უკვე გრძნობენ. საერთაშორისო შეთანხმება უკრაინას მარცვლეულის ექსპორტის საშუალებას აძლევს. თუმცა პროდუქტი ახლა ბულგარეთში, რუმინეთსა და სხვა ქვეყნებში მიდის, რაც ზოგადად ფასების დაწევას იწვევს. ადგილობრივი ფერმერები რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ჩემი პროდუქციიდან 30-40% დამრჩა გასაყიდი. მე კიდევ გამიმართლა. სხვებს ბევრად მეტი აქვთ დარჩენილი. ევროკომისიამ დანაკარგი სანაზღაურება კომპენსაციით სცადა. მარცვლეულის რუმინელ მწარმოებლებს 10 მილიონი ევრო გადაეცათ, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, ეს არ არის საკმარისი, განსაკუთრებით გვალვის პირობებში. ევროკომისიის გაანგარიშება თუ ის რამდენი უნდა გადაეცეს კომპენსაციის სახით, არ არის ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი. დაანგარიშების დროს მხედველობაში მიიღეს რუმინელი ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქცია. თუმცა არ გაითვალისწინეს ის, რომ გვალვაა, რომელმაც პროდუქციის 60-დან 100%-ამდე შემცირება გამოიწვია. უკრაინისა და რუმინეთის მთავრობები შეთანხმდნენ, რომ ითანამშრომლებენ საერთო გამოსავლის მოსაძებნად. რუმინეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ორი ქვეყნის სოფლის მეურნეობის სამინისტროები ერთობლივ სამუშაო ჯგუფს ქმნიან. ჩვენ მხარი დავუჭირეთ უკრაინული მარცვლეულის ტრანზიტს და ასე გავაგრძელებთ ყოველგვარი გადასახადისა თუ ვალდებულებების გარეშე. ეს დახმარება უკრაინისთვისაა, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვერ დავუშვოთ, რომ ამ ყოლაფრით რუმინელი ფერმერები დაზარალდნენ. ეს საკითხი ზოგიერთი ქვეყნისთვის განსაკუთრებით შემაშფოთებელია. პროტესტი გამოხატეს პოლონეთის, ბალკანეთისა და სხვა ქვეყნების მოქალაქეებმა. ფერმერები აცხადებენ, რომ მათ სურთ უკრაინის მხარდაჭერა, თუმცა არა საკუთარი საარსებო წყაროს ფასად.